Минскში საქართველოს პარლამენტის ყოფილი წევრი ბონდო შალიკიანი მოკლეს. სამის შესახებ საინფორმაციო სააგენტოები უძღებიან. არსებული ცნობით შალიკიანთან ერთად მოკლულია მისი თანმხლები კავკასიელი გარეგნობის მამაკაცი. დღებულის ყოფილი მაჟორიტარი ბონდო შალიკიანი 2004 წელს სპეცოპერაციისას დააკავეს. მაშინ გავრცელებული ინფორმაციის მიხედვით შალიკიანის სახლში ცეცხლსასროლი იარაღი აღმოაჩინეს. ოპერაცია შინაგან საქმე და მაშინდელი მინისტრი ირაკლი ოქროაშვილი ხელმძღვანელობდა ბონდო შალიკიანი ბოლო წლებში საზღვარგარეთ ცხოვრობდა.